რა უნდა იცოდეთ იმ ადამიანის შესახებ, რომელიც თქვენს ცხოვრებაში გამოჩნდება? ცხრიანი პენტაკლები. ეს ბარათი მიუთითებს იმაზე, რომ ეს ადამიანი ძალიან დამოუკიდებელი იქნება. აქვს სტაბილური ცხოვრება და სავარაუდოდ ფინანსურად ან პროფესიულად წარმატებული ადამიანია. მას საკუთარი თავის რწმენა აქვს და ცხოვრებისგან სიამოვნების მიღება შეუძლია. ხშირად ასოცირდება გემოვნებიან და ესთეტიკურად განვითარებულ პიროვნებასთან, რომელსაც უყვარს სილამაზე და კომფორტი. ეს ადამიანი არ არის ქაოტური ან იმპულსური, არამედ იცის, როგორ აკონტროლოს თავისი ცხოვრება და შეინარჩუნოს ჰარმონია. შესაძლოა მას არ სჭირდებოდეს ვინმეზე დამოკიდებულება, ან უპირატესობას ანიჭებდეს ისეთ ურთიერთობას, სადაც ორივე მხარე თავის პირად სივრცეს ინარჩუნებს. შესაძლებელია, რომ თქვენს ცხოვრებაში შემოსული ადამიანი ძლიერი, თავდაჯერებული და ცხოვრებაში უკვე ბევრს მიღწეული პიროვნება იყოს. ის იქნება ისეთი, ვინც აფასებს პირად თავისუფლებას და იცის, როგორ შექმნას კომფორტული და ბედნიერი გარემო.